improving this. Sergo Berikashvili, Venakhis, Sopel Kolakhshi, Stikhia, Mtlianat, Gaanadgura, Khushin Mosuli, Setqva, Amdromde, Ar Damdnara, Sergo Berikashvili, Ambobs, Rom, Musavals, Vert Tselz, Da, Savaraudot, Ori Tselis, Ganmovobashi, Ver Miigebs. Ori Tseli, Uludi, Uge Tselis, Ege, Gadavakavi, Pirulat, Ege, Tkena, Kheda, Tutun, Amdgomorobashi, Ari, Es, Uge, Agats, Memri, Savagada, Arapet. Сриермац уимам да сетқан венахები და სასოფლო სამეურნეო სავარგულები გურჯაანის რაიონის 4 სოფელში მთლიანად გაანადგურა. კოლაგის, ბაკურციხის, კარდენახისა და ვეჯინის მოსახლეობას სტიქიამ სახლებიც დაუზიანა. წვიმისაგან გამოწვეულმა მიაღორმა სოფლებში ათეულობით სახლის პირველი სართული და სარდაფები დადგორა. სამაშველო სამსახურები შენობებს წყლისა და სეტყვისაგან მთელი ღამის განმავლობაში ასუფთავებდნენ. უნდა კი არა, იციგავებს ადამიანები ის არის. Им хела ის არ მოსულა. ლამის გაგიდე დივი. დელი სოფელი აი დღეში არის. თურმე მოსავალი გვება და სარჩო საბადებელი ამზამთრის და აღარაფერი აღარ იქნება. ამ წელში შეიძლება არც დაშრეს ეს წყალი. თურმე გვება და მოსავალი სულწყალმა წაიღოს, უნდა ისე თქვა აღარაფერი აღარ აგვაქვს. მოსახლეობა ზარალის დათვლას და შესაბამის კომპენსაციას ითხოვს. პრობლემის მოგვარებაში ცენტრალური ხელისუფლების ჩართვას მოითხოვს კახეთის გუბერნატორი, რომელიც დილიდან დაზარალებულ მოსახლეობას ხვდება. გაუბედურებულია სოფელი. ნოლზე შედვათ. 100%-იანი გაუბედურდა. ჯერჯერობით არავინ არ მოსულა, მაგრამ ალბათ მოვიდნენ, გაცო მოგვაქცევენ ყურადღება, თორე შიმშილი დავიხოცები. შიმშილი. ხავარი არის რომ გურჯაანის გამგეობა სოფლის მეურნეობისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროების დახმარებით ძროვლად გააკეთოს კომისია. აღწეროს თითოეული ოჯახის ზარალი და მთავრობამ და პრემიერმა ივანიშვილმა ძროვლად გამოაცხადოს თუ რითი დაეხმარება გურჯაანის რაიონის აი ამ რამდენიმე სოფელში დაზარალებულ მოსახლეობას. ძლიერმა სეტყვამ ელექტროგადამცემი ხაზები და გაზის მილებიც დააზიანა ღამით სტიქიის ზონას უსაფრთხოების მიზნით ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მიწოდება შეუწყდა. მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები. ძალიან ცუდია ის რაც მოხდა. სტიქიამ ზარალი მიაყენა ადგილობრივ მოსახლეობას და თუ რა რაოდენობის არის ზარალი ამასთან დაკავშირებით უახლოს მომავალში საათებში გაკეთება განსხვავდება. სტიქიამ 4-ვე სოფელში გზებიც დააზიანა. ფაღორღმა ცენტრალური მაგისტრალის ჩახერგვა გამოიწვია. თბილისი-ბაკურციხე თელავის მთავარ მაგისტრალზე მოძრაობა რამდენიმე საათით შეუძლებელი გახდა. გზის გაწმენდითი სამუშაოები ამდრომდე გრძელდება. მაგისტრალზე მოძრაობა აღდგენილია. ჩვენი სამსახურები, ისევე როგორც მუნიციპალიტეტის შესაბამისი სამსახურები, ინფრასტრუქტურულ ზიანთან დაკავშირებით ინტენსიურად მუშაობენ. კერძოდ, გუშინვე დაიწყო და გაიწმინდა გზების ძირითადი ნაწილი, სადაც იყო შლამი, გარდა ამისა დღეს დილას ასევე რუის ნახევრიდან გაგრძელდა სამუშაოები, ჩემი მოადგილე უშუალოდ კურირებს ამ სამუშაოებთან დაკავშირებულ საკითხებს და არსებითი შეფერხებები ამ ეტაპისთვის არ არსებობს. გურჯაანის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ დღეიდან მუშაობა ზარალის დამთვლელი კომისია დაიწყებს და პირველადი შედეგები უკვე დღის განმავლობაში გახდება ცნობილი.